დღეს საქართველოს პარლამენტმა პირველი მოსმენით განიხილა საგადასახადო კოდექსის ცვლილებების პროექტი, რომლის თანახმად მომავალი წლიდან საშემოსავლო გადასახადის სტრუქტურა იცვლება. ახალი ინიციატივით ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობა ექნება გადასახდელი 20%-დან 2, ეგრეთ წოდებული ინდივიდუალური დაგროვების ანგარიზზე მიმართოს. შესაბამისად, ბიუჯეტში მხოლოდ 18% მოხდება. საქართველოს პარლამენტში ცვლილებებს საშემოსავლო გადასახადის შემცირებას უწოდებენ, თუმცა სინამდვილეში კანონპროექტის მიღების შემდეგ არსებული სიტუაცია რეალურად არ შეიცვლება. Пирихит, ახალი ინიციატივა შესაძლოა ახალი პრობლემების მიზეზი გახდეს. Პირველი უშუალოდ გადასახადის გადამხდელისთვის არაფერი იცვლება. Თითოეული ჩვენთაგანი ისევ იმ 20%-ს გადაიხდის, რომელსაც კანონის მიღებამდე იხდიდა. ნებაყოფლობითი დაგროვებითი ანგარიში სინამდვილეში მითია. გადაწყვეტილების ნამდვილი ნებაყოფლობითობის შემთხვევაში მოქალაქეს უფლება ექნებოდა საკუთარი სურვილით განეკარგა ვითომს და დაკლებული 2%. დაებანდებინა თანხა მთავრობის შემოთავაზებულ ფონდში, გაეხსნა საბანკო ანაბარი, ან სულაც ჩურჩხელაში დაეხარჯა. გადასახადის გადამხდელის ნებისმიერი გადაწყვეტილება ბევრად უფრო სასარგებლო იქნებოდა ეკონომიკისთვის, ვიდრე მთავრობის მიერ ნაკარნახების სცენარი. ახალი ინიციატივა მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ მთავრობას რატომღაც გონია, რომ მან უკეთიცის, როგორ უნდა განკარგოს ჩვენი ფული. Упро метиц, сулас арарис гаморисхули, რომ თქვენს მიერ გადახდილი თანხა чиновниკებმა ისეთ პროექტებში განათავსონ, რომლებსაც პირადად თქვენ სულას ეწინააღმდეგებით. Მაგალითად, ლაზიკას, ან რაიმე მსგავსის მშენებლობაში. მეორე, საქართველოს ამ ეტაპზე არ არსებობს კონკრეტული სტრუქტურები, რომლებმაც ახალი კანონპროექტით გათვალისწინებული ფონდების მართვის გამოცდილება აქვთ. Რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი მხოლოდ ახლა უნდა შეიქმნას. Როგორც ჩანს, შემდგომში ეს ახლად შექმნილი ორგანიზაციები თანხების განკარგვის უფლებებისთვის ერთმანეთს სხვადასხვა ტიპის ტენდერებში შეეჯიბრებიან. Фондас ერთი წამით დაიჯეროთ, რომ საქართველოსში კორუფცია მართლაც არ არსებობს და ყველაფერი კანონის სრული დაცვით ჩატარდება. ბოლონდროიდელმა მოვლენებმა, მაგალითად ბარათაშვილის ქუჩის გამწონებისთვის 1000 ლარად შეძენილმა კიპარისებმა, ნათლად დაჩვენა, რომ ჩინოვნიკებს, როგორც წესი, წარმოდგენა არ აქვთ საბაზრო კონიუნქტურაზე. არ სჭირდებათ, ისინი ძირითადად ჩვენ ფულს ხარჯავენ. Არანაკლებ პრობლემები შეიძლება აღმოჩნდეს დათქმა, რომ მოქალაქეები ნებაყოფლობით ფონდებში განთავსებულ თანხებს და მათზე დარიცხულ სარგებლობს უკან 15 წლის შემდეგ მიიღებენ. ეს ერთხელ უკვე გავიარეთ. Უფროსი თაობის ადამიანები დღემდე რუდუნებით ინახავენ ფარატინა ქაღალდებს, რომლებიც საბჭოთა შემნახველ სალაროში მათ დანაზოგს ადასტურებს. Და ბოლოს შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. საქმე მთავრობის არათანმიმდევრულობას ეხება. Ახალი კანონპროექტი პირდაპირ მიუთითებს, რომ ხელისუფლება არაპირებს შეასრულოს საკუთარი დაპირება 2013 წლისთვის საშემოსავლო გადასახადის 15%-მდე შემცირებაზე. Რაც ინვესტორებისათვის საქართველოში არაპროგნოზირებადი საგადასახადო სისტემის შესახებ სიგნალს წარმოადგენს. Თავის მხრივ, არაპროგნოზირებადი გარემო უარყოფითად მოქმედებს ინვესტიციების რაოდენობაზე და შესაბამისად ეკონომიკის განვითარებაზე. Амитом ყოველმხრივ უკეთესი იქნება, თუკი საქართველოს პარლამენტი საგადასახადო манипуляციებს შეეშვება. გადასახადებს რეალურად შეამცირებს და თვითონ მოქალაქეს საშუალებას მისცემს თვითონ განკარგოს საკუთარი ფული. Ბოლოს და ბოლოს დილემა სარფიანი კაპიტალ დაბანდება თუ მეგობრებთან გატარებული სასიამოვნო საღანო ინდივიდუალური არჩევნის საკითხია. არჩევანის თავისუფლება კი ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც სახელმწიფომ თავის მოქალაქეს უნდა შეუქმნას. ეს იყო რემარკა.